ეს არის ახალი ექსო ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რა მოხდა არასრულწლოვანთა საშალახსულების დაწესებულებაში სახალხო დამცველი 8 აგვისტოს ღამით? არასრულწლოვანთა დაწესებულებაში მომხდარ ინციდენტზე გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება. ამ ინციდენტის შემდეგ სახალხო დამცველის აპარატის პრევენციისა და მონიტორინგის დეპარტამენტმა მონიტორინგი ჩაატარეს ციხეში. ამ მონიტორინგის შედეგად გაირკვა, რომ დაწესებულებაში მყოფი 122 მსჯავრდებულიდან 60 რუსთავის მე-16 დაწესებულებაში, 47 მსჯავრდებული კი რუსთავის მე-17 დაწესებულებაში გადაიყვანეს. ადგილზე მხოლოდ 15 პატიმარი დატოვეს. სახალხო დამცველის წარმომადგენლები ასევე გაესაუბრნენ ადგილზე დარჩენილ არასრულწლოვნებს და ათვალიერეს დაწესებულების საცხოვრებელი კორპუსებიც. გაირკვა, რომ საცხოვრებელი კორპუსი მთლიანად გამოუსადეგარია და გადაუდებელი სარემონტო სამუშაოების ჩატარება სჭირდება. მონიტორინგის დეპარტამენტის თანამშრომლები აგრეთვე იყვნენ რუსთავის მე-16 და მე-17 დაწესებულებებში. არასრულწლოვანთა განცხადებით 8 აგვისტოს ინციდენტი ადმინისტრაციის მხრიდან ბოლო დროს დაწესებულ შეზღუდვებს უკავშირდებოდა. არასრულწლოვნები მათ მიმართ გახშირებულ არასათანადო მოპყრობაზეც საუბრობენ. სახალხო დამცველი იმედს გამოთქვამს, რომ საშჯელახსრულების სამინისტრო ყველა ღონეს სიმყმარს, რათა უმოკლეს დროში მე-11 საშჯელახსრულების დაწესებულებაში ცხოვრების ნორმალური რეჟიმი აღდგეს.